ერთი სული ქონდა როდის დაიწყებოდა ეს ბლოკი, იმიტომ რომ ძალიან გვაინტერესებდა ყოველთვის, გვაინტერესებდა და გვაინტერესებს ეს თემა, ჰეპატიტის ბრძოლას შევეხები დღეს, გასული წლის ბოლოს, დეკემბრის საკუთარი წვეებში, ბატონი მინისტრი იყო ჩვენ და სტუმრად და ძალიან ოპტიმისტური საუბარი ქონდა იმის შესახებ, რომ ჰადა ხელი მოეწერება ხელშეკრულებას, რომლის შემდეგაც ქვეყანაში შემოვა წამალი და ამოისუნთქავენ, დაისვენებენ და გამოჯანმრთელდებიან ჰეპატიტი დაავადებული ჩვენი ნაცნობები, მეგობრები, ახლობლები და მოქალაქეები. 200,000 ადამიანი, რომელიც არის რეგისტრირებული. სწორედ ამ დოკუმენტის ხელმოწერამდე, ასე ვთქვათ, საბოლოო დეტალების ჩამოყალიბებისთვის 26 მარტს საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები ჩავოვლენ და საინტერესოა რა შევა ამ დოკუმენტში საბოლოოდ, რომელთაც იხელმძღვანელებს სახელმწიფო იმისათვის, რომ როგორც არის დაპირება, დავამარცხოთ ცეჰეპატი წარმოგიდგენს ჩვენ სტუმრებს. ჯანმრთელობის მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი ვალერი კვარაცხელია და ირაკლი იმნაიშვილი ჟურნალისტი. ბატონო ვალერი, გეცემით პირდაპირ შეგეცემით, რომ დრო არ დავკარგოთ ხოლმე, ეს მართლაც ერთმანეთს პირიდან სიტყვას. საქმე ის არის, რომ ძალიან ბევრი კითხვა, მოლოდინი ჩვენს გარეული ვართ ამ ბავშვში, ჩვენი ახლობლებიც გვეკითხებიან, როდის დაიწყება ეს პროგრამა. კი ბატონო, პირველი შემოგესალმებით, თქვენს ვაყურებელს მისალმებით. დღეს არის ტუბერკულიოზის საერთაშორისო დღე და მინდა ყველა ამ დაავადებით დაავადებულს და ამავე დროს იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს კოლეგებს დაკავებული არიან ამასთან ბრძოლით, მიულოცოთ დღევანდელი დღე. რაც შეეხება ცეგეპატიტს, მოლოდინი გამართლდა, მინდა გითხრათ, და ძალიან მალე არის 21 აპრილი. მოხდება ხელმოწერა უკვე კომპანიასთან, ეს არის გილიადი, ამერიკული კომპანია, რომელიც არის მწარმოებელი ამ პრეპარატის, ამ უნიკალური პრეპარატის, სოფოს ბუვირის, 21-ში მოვაწერთ ხელს და უკვე რამოდენიმე დღეში, უკვე ტექნიკური საკითხი, 21-დან რამოდენიმე დღეში ჩვენ უკვე მივიღებთ ამ პრეპარატს პირველი ნაწილის პაციენტებისთვის. ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება, ნუ ერთ-ერთი კითხვა იყო, ბრძანებდით, თუ რა არის ამ დოკუმენტში, ეს არის მოკლე სამოქმედო გეგმა, რომლის განსახილვა ჩამოდიან ახლა ჩვენი პარტნიორები CDC-დან და 26-27 მარტს იქნება ვორკშოპი, გვექნება განხილვები, თუმცა ეს დოკუმენტი უკვე მზად არის, ერთადერთი მას ჭირდება ჩვენი პარტნიორების ვიზირება და ჩვენ მათ გარეშე უბრალოდ არ ვახმოვანებთ ამ დოკუმენტის შესახებ. ამ დოკუმენტში არის ყველაფერი. ამ დოკუმენტში არის აღწერილი, თუ როგორ მოხდება პაციენტების რეგისტრაცია, თუ როგორ მოხდება დიაგნოსტირება, თუ როგორ მოხდება მათი ლაბორატორიული გამოკვლევა და სად მოხდება ეს ლაბორატორიული გამოკვლევა, როგორ მიიღებენ ისინი მედიკამენტს. ამის გარდა მთავარი თემა რაც არის, ეს არის ვის ჩავრთავთ პირველ რიგში მკურნალობაში, ვინ ჩაერთვება. აქ კრიტერიუმი იქნება ერთადერთი, ამაში მინდა დაგარწმუნო და თქვენ ძალიან კარგად დაინახავთ, იმიტომ რომ პროცესი იქნება ღია აბსოლუტურად. ერთადერთი კრიტერიუმი იქნება პაციენტის ღვიძლის მდგომარეობა. ვისაც მეტად დაგზაზიანებული, ვისაც მეტად უჭირს, პირველ რიგში ჩაერთვებიან ის პაციენტები, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვები არ ჩაერთვებიან. ეტაპობრივად მოხდება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობთ და ეს არის უნიკალური პროექტი, რომელიც გავსი სოფლიოში ნამდვილად არ ყოფილა არცად, არ მოყარს ხოლმე სიტყვა, რა ესეა ნამდვილად. უნიკალურობა მისი გამოიხატება იმაში, აქ ლაპარაკი არ არის მარტო წამლის შემოტანაზე და რაღაც რაოდენობის მკურნალობაზე, აქ ლაპარაკია სრულ ელიმინაციაზე. ჩვენ უნდა მივახციოთ სოფლიოში პირველებმა ცეგეპატიტის სრულ ელიმინაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში ცეგეპატიტი არ უნდა იყოს. მჯერა გამომდინარე იქიდან, რომ დაახლოებით 5-7 წელი, ნუ 5-ს ვამბობ, გამომდინარე იქიდან, რომ დაახლოებით 4 თვეა დღედაღამე მუშაობთ ამ პროექტზე, ეს კომისია, რომელიც შექმნილია სამინისტროში, ხელმძღვანელობა ამ კომისიას, მასში არის არასამთავრობო ორგანიზაციებიც, კლინიცისტები, ამერიკის CDC-ის წარმომადგენლები, ჩვენ ყველაფერი გავიარეთ ძალიან სკრუპულიოზურად და მჯერა რომ ნამდვილად შეიძლება, ერთადერთი რაშიც თქვენი დახმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის პირველად ცესტოპ გახსოვთ თქვენთან დაჟღერდა, თქვენ დაიწყეთ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად უმკურნალოთ ყველას, მაგრამ არ უნდა მივიღოთ კიდე დამატებით პაციენტები და რო არ მივიღოთ დამატებით პაციენტები, სტოპ ცესტარტი უბრალოდ ჩვენ ეს საჭირო არის. ამისთვის საჭიროა პრევენცია, რაზეც ჩვენ ახლა არ ვცხარ თავად საქმის კურსში, ძალიან სერიოზულად მუშაობთ, პრევენციულ ზომებს ღებულობთ, გარკვეული ტიპის დაწესებულებებს. აი როგორ შეხედოთ, როგორ დაიწყო, ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო.
Orive Helze, stop ce mecneva magram. Am dres memgera, imisirat, gamoiera, iraklimda, razgageta, iraklimda. Calien mugret, ce tot a drogo, magram, vin caric, smindarom, ai pșeni preistorie, vitra. Am eu sunt Bitcoins Macorables, am studiat și dai spa eliminații proiectis campania, da, tu e nicaut pirule, vin caerte, da, tu e smere, cu ela mecubar, da, cu ela vin tanauzov sunt proiect, magram. Tuiteoli, ის ადამიანი, რომელიც ახლა უყურებს ამ გადაცემას, ყველა ვისაც აქვს ჰეპატიტი C, თქვენ უნდა დაიწყოთ ამ დაავადებასთან ბრძოლა აი ამ წამიდან. Da, vela munda gainațilos tavisi cili pasuhis mgevloba, am ძალიან ვერაგი დაავადების დასამარცხებლად. Odată ce mă gavigero mă cu hepatitis C, mașinul cu schorob de tahlat, schorob de dimitane, ci pirul în curnalul pe engleză sau câte sunt clinica și ico, aromate bele, da im moment este tu sori ata șuit elza sau vrobt, ahal în curnalul bis araneri, schvas, ce s-a zgliloba, arar se bovda. Erta de tigza, cem tuis, rom, șemenele bine am dava de bis progresi, ico am dava de bis martva, ca să terministul gamonca, anu dieta. Საკუთარი resurse, მე დღეს თქვენთან ერთად ამ სტუდიაში სტუმარი ვერ ვიქნებოდი, რომ არ დამეწყო 2007 წელს ამ დაავადების მართვა. Მე ძალიან კარგად მაქვს საკუთარ თავზე გამოცდილი, თუ რამხელა ეფექტი შეუძლია ამას მოტანა. ამ მართვის მოტანა იმ ადამიანისთვის, ვისაც ძალიან მალე საქართველოს შემთხვევაში ექნება შესაძლებობა იმკურნალოს. Ასევე უდიდეს მნიშვნელობა აქვს გარემოს. Აი, თქვენს მეგობრებს, დეგულებოთ თქვენ გვერდზე ვინმე, ვისაც აქვს ჰეპატიტი C. Arăzdus martan este tardaliot. Tu ești romav, se pati ti se, tu ești amit mas clau, tu ești amit mas u cirept, schorebasta. Es arit trebuie efficicit. Es arit subral 62, romeli sa da mi-a nunda, se mui rozda, a este cili pasul zgebul, ba ovel tu ești tagani sa aria. Da, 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 organizația C hepatitis paciente gaertiane bis. Hemzvaneli, ce în jerki de vuria ta sat cel, s-o desat, sam tu hard mașin, saham ce po prioritate și așe dioda, da tormet cel, stilov ditrom hepatitis saftrișe sa hep, sa zuga doi bis snobiere, baguer maglebina, mașin Eurazii spondi, da USAID, o chartuli, da esari cu prioritate, uke gamoveci, da. Este zalion marti, este zalion marti. Meniu are actatele. Da, Marti, uite, tot. Otri, cu etau izganșet, geba. Rugur, Adamienuri, e scola pe. Sap, odi romeli, sunt de ceas, tot concentrațion și. Zogierti sa cu abit concentrațion și. Ceas, tu smizeze, virari. Zogierti sa cu abit concentrațion de rat, unde am oi, smizeze. Anu, ce e num, cu abit, da me uzi, are, cu abit, sunt gamo stile, bas romeli, smi uri, englișii, paciente, gartiene, baș. Asta uzi, geba, bas, ele are impaciențe, o gehte, de megobarze. Am informații și emdec. Ისინი მოემზადებიან, თავის თავს გავრცელდებიან, თუ ისო სრული პასუხისგებლები იქნება ამ შემთხვევაში სამინისტროზე, თუ თქვენ არ მიმკურნალებთ, მე მოვიჭახნებ ჭიქას. Და ბოლოს, აი ერთი ამის მინდა გავუსვა ხაზი, მეორე მკურნალობისთვის, როცა ვიცოდი რამდენი მძიმეა, ჩემ შემთხვევაში მე სამწუხაროდ არ მქონდა იმის უფუნება, რომ აი ეს ახალი პრეპარატი ჩემ დროს არ არსებობდა. Da, მეორე მკურნალობის იყო საკმაოდ მძიმე, მაგრამ იმის გამო, რომ მე მოვემზადე და იმუნური სისტემა იყო ძლიერი ორგანიზმში, მეორე მკურნალობა იყო უფრო ეფექტური. Ეს რაც ახლა იმას და თქვენ გიკავეთ, ეს დიეტის სახელმძღვანელო დაურიგდება ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის მიერ, ცეჰებადის პაციენტთა გაერთიანების მიერ დაწყებულ ტრენინგებში მიიღებს მონაწილეობას, პარალელურ რეჟიმში იქნება და რაც ყველაზე კარგი არის, ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტის თანხებს არ გამოიყენებთ, ჩვენ მოიზიდეთ ჩვენ საერთაშორისო დონორების ევროზიის ფონდის თანხას და ყველას ვისაც ექნება სურვილი, ეს არ არის სავალდებულო, ეს არ ნებაყოფლობითი, ჩვენ ვასწავლით როგორ მართოს და თქვენ შეგეძლოთ. Რა რამდენი პროცენტია ჯანმრთელობის ესეთი პაციენტი? Ვისაც საკვებით და სასმელით, ასე ვთქვათ, რეგულაციის. Მე როგორც მეუბნებიან ჰეპატოლოგები ბრიტანეთში, ვისთანაც ახლაც ვარ მონიტორინგზე, მიუხედავად იმისა, რომ მეორე მკურნალობა წარმატებით დასრულდა, და მკურნალობა შეუძლია ვირუსის მოკვლა. C ჰეპატიტი არის ვირუსი ჩვენს ორგანიზმში, რომელიც აზიანებს ღვიძლს.
ახლა ჩემს ორგანიზმში ვირუსი არ არის, მაგრამ ღვიძლი არის ისევე დაზიანებული, როგორც იყო ამდენი წლის განმავლობაში. Იმისთვის, რომ ღვიძლმა აღიდგინო საკუთარი თავი და არის უნიკალური ორგანო და თავად ჩვენ ხელი არ შეუშალოთ, რასაც ყოველდღე ვაკეთებთ და რესურსი არის ძალიან დიდი, რესურსი აქვს რამდენიმე ათეული წელიწადი იმ პაციენტს, რომელსაც აქვს ჰეპატიტი, გააჩნია რა თქმა უნდა სტადიას და ინდივიდუალურია, მაგრამ ამის გარეშე და მართვის გარეშე შეიძლება ძალიან მალე მოხდეს პაციენტის ელიმინაცია, ანუ თქვენ საუბრობთ რომ ჩვენ ვცდილობთ ყველანი რომ საქართველო იყოს ქვეყანა C ჰეპატიტის გარეშე, მაგრამ შესაძლოა თუ ჩვენ არ დავიწყეთ ამ წუთიდან, ვისაც C ჰეპატიტი აქვს, ალკოჰოლზე უარი, ყველაზე მინიმუმი, შეიძლება დაავადებამ გაიწეს აქცენტის ელიმინაცია, ვიდრე მისთვის ხელმისაწვდომი. რა თქვა, რატომ არის ასეთი აქცენტი ამ ალკოჰოლზე? აი ბატონი მინისტრიც ხას უსვამდა, თქვით ის რაც რეკლამის დროს თქვით. თქვით, არც ლუდი, არც არაფერი. ზოგადად შეიძლება თქვა, რომ ლუდი შეიძლება, რომ თქვა დალიო და არასპირტიანი სასწაულია. თუ ჩვენ თუ მეცქვა რატომ არის ასეთი ხასგასა? ჩვენ ჩვენი პროექტის პარგლებში ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს სამწუხაროდ უფრო ხშირად პაციენტის ოჯახის წევრები გვიკავშირდებიან, პაციენტები ნაკლებად ხშირად, მაგრამ ის შემთხვევა მთხოვე შეხვედრა ერთ პაციენტს თბილისში, ვერ დავასახელებ ის, შევედით კაფეში, მე ავიღე ჩაი, მან აიღო ლუდი. და როდესაც ვთქარი, ნუ რატო აკეთებ ამას, ჩამოვედი 5 დღით, ხვდები რომ მოგიყვე რა უნდა გააკეთო. კურნალობა იქნება ახლა, ну, იცი ყველასთვის. და ყოველთვის კურნალობის დროს ვერ დავლევ. და ისეთი მკურნალობაა, რომ ყველაფერს არჩენს. მითია ეს. მკურნალობამდე შეიძლება ადამიანმა ვერ მიატანოს, იმიტომ რომ მკურნალობა არ დაიწყება ერთ წუთში, არ დაიწყება ხვალ. ეს არის სამ წელზე ამ ეტაპზე გასული პროცესი, თავიდან გაივლის ვის იმ ღვიძლის მდგომარეობა არის ყველაზე მძიმე და ნუ დაამძიმებ თქვენ ისედაც მძიმე მდგომარეობას. აი ეს არის ჩემი თხოვნა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ საფრთხეს წარმოადგენს. დეტალებში რო არ ჩავიდეთ, ძალიან მოკლედ გეტყვით, ეთილის სპირტის დაშლის შედეგად ვიღებთ აცეტალჰედიდი, არის ეგეთი, რომელიც არის მომწამლავი ნივთიერება, არის შხამი და ზღვიძლი არის ჩვენი ორგანიზმის ფილტრი. აი ეს რთული ქიმიური დასახელებები არაფერს არ ეუბნება ხოლმე პაციენტს. პაციენტისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია იმ ადამიანის სიტყვები, რომელსაც გამოვლილი აქვს და გამოცდილება აქვს და აი ეს გულწრფელობა, რომელსაც თქვენ ამბობთ და რა თქმა უნდა ის საქმე, რასაც თქვენ ნაკეთებს. კი, იმიტომ რომ мотиваცია უათმაგდება ადამიანს მიხედოს საკუთარ თავს, ესეც იცის რომ ხელშეწყობა აქვს ასევე მეორე მხრიდან, ასე ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფო ამ ნაბიჯებს გასცეს. და ამიტომ ჯერა ამ პროექტის, იცით რა, ადრე პრინციპში ესეთი განწყობაც ალბათ თქვენ შეგიმჩნევიათ იმ ადამიანებისგან, ვისაც თქვა ცეგებადიტიც არის დაავადებული, რომ რა ვქნა ახლა, მაინც არაფერი არ შველის, ეს გამოკურნებელი დაავადება, თუ იმკურნება ძალიან ძვირიღი, ამიტომ აზრი არ აქვს, გარეს სიამოვნებას მიიღო. ამ შემთხვევაში მე ყველას მინდა უთხრა, პირველ რიგში მადლობა ბატონ ირაკლის ძალიან სერიოზულ მომენტებს გაუსვლა ხაზი და ძალიან მნიშვნელოვანია, მეც კიდე ერთხელ გავიმეორებ, ბატონო მინისტრაც ბრძანა ირაკლიმას თქვა, მეც გავიმეორებ რომ ჩვენ მკურნალობთ ცეგებადიტის ვირუსს, ჩვენ აღმოხვრით ამ ვირუსს, მაგრამ ღვიძლი ამ შემთხვევაში დაზიანებული რჩება, ამიტომ მკურნალობა უნდა გააგრძელდეს. ძირითადად კიდე ამ მკურნალობისთვის არის რომ დაიცვას კვების რეჟიმი და არ მიიღოს ბატონო ვალერი, ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით 21 აპრილამდე და მას მერე განსაკუთრებით რომ კიდევ გავიაროთ ამ სტუდიაში ეს თემები, გვიგულეთ თქვენს გვერდით, თუ რამე დახმარება დაგჭირდა. შეიძლება დაგისვათ. კი. ვის გაქვს ჰეპატიტის ანალიზი აღებული თქვენგან? ცეზე ვინ შემოწმე? არც ერთი. ესეც პრობლემაა, მაგრამ ჩვენ პრინციპში დავიწყებთ სკრინინგს, შევამოწმოთ აქტიურად. სკრინინგსაც მოიცავს ეს პროგრამა. ხელ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, სკრინინგსაც მოიცავს, არა მარტო სკრინინგი. კითხები ბევრი დაგვრჩა კიდე, მონიტორინგზეც დაგვრჩა კითხები, ამიტომ სათავარ. ამიტომ გელოდებით კიდევ. არ დაიზარეთ. მოსამბეთ მოვალ. მოგიკითხოთ სიამოვნებით. მოგიყვებით ყველაფერს, რაც ეცოდეთ. ეგ ისევე სანაცა დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ბევრი წიგნები ხანეთა.